Сагамовчудобиса Мецхриархисетерчия Саинформацио Гамошеба Эко. Ахаламбепс Сирушо Антониани Гагацнобт Тревандел Гамошеба Шиткуэн Нахавт. Сакартвелоши Хорбалса да Пурпродуктебзе Пасеби Киде Вертхел Гайзерда. Ахалцихеши Халх Правали Корц или Скамо Ресторани Дааджаримес. Самцхеджавахечи Атобит Скола да Пари Дистанциурц Авлебазея. Остаме чудмете салко сарчевно комисиям твит мартвол би сарчевне би шема джаме бели окми шеяд гина. Салко комисиям саубно сарчевно комисия би шема джаме бели окми би сапудзвелзе, шея джама сакребуло садам мэри сарчевне би шедегеби. Шеяд гина сами сахи шема джаме бели окми ромлсад цескос кадасцемс. Шема джаме бели окми смихадит ахал сихис мэри Иракли Лазарашвилия. Цамет и мажорит арули депутати дан эрти европули сакартолос тормет ики картули отдебис эврия. Рад шехеба пропорциули Лисис от стаекус депутатс, эц адгилеби асе гаданат илда. Националури модзраоба руа мандати. Кахария сакартвелоствис ори мандати. Картули отстеба текусмет и мандати. Сакребуло сахал шемат генлобас шеудзлия тертмети трискама лобаши. Шеи грибоста пижвели схлома гамартос. Шесабамисад рогорц пропорции улицесит, изеве мажоритар улицесит, арче улик на сакребулос эуреби. Сакребулоши куав сул отстац храмети. Сакребулос эври, акедан пропорция улицесит, текусмет и арис. Картули отснебис сакребулос эвреби, рвари, эртиани националури моцраобис, ори ари кахариас партиис эвреби. Раче эхеба мажоритар улицесит арчеул сакребулос эврепс, тормет мажоритар улолкши айрча. Картули отснебис мирц аргенил кандидатеби, холод эрт мажоритар улолкши айрча, европоли сакартвелос мирц аргенил кандидатеби. Раче хеба ганшхоебул азрис, ганшхоебули азрис, эрилобит стомис окс, даурту рогорц эртиани националури моцраобис цеврма, асеве европоли сакартвелос цеврма. Ძალიან დიდი გულის ტკივილით აღვნიშნავ, რომ ჩვენ დასამწუხაროდ ეს არჩევნები ცალსახად არ გამოხატავს, ანუ უპირობოდ არ გამოხატავს ხალხის ნებას. Зогадат твитон сарчевно процесси мтлянат мимбинареобда ძალიან активур режимში, ეგრეთ წოდებული კარგი და კაი ბიჭების და ზოგადად ამ ინსტიტუტის ძალიან აქტიური ჩართულობით. Ბევრი სომხურენოვანი უბნები გვაქვს, ანუ ამორჩეველად ეს ეთნიკური უმცირესობა ბევრი არა და რაოდენობრივად. Და ეს ხალხი ჩვენ დასამწუხაროდ კიდევ იმაზრზეა დღეს 21 საუკუნეში, რომ უპირობოდ თავრობას უნდა დაუჭიროს მხარი. სამცხე-ჯავახეთში არჩევნები იყიდეს და არ არის ხალხის ნება. Ეს რო ხალხის ნება ყოფილიყო, თავისთავად შედეგებზე გავლენას იქონიებდა. Საქართველოს მესამე პრეზიდენტის შიმშელობის 18 დღეს მკურნალი ექიმი ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმდება. ნიკოლოზ ყიფშიძე ითხოვს, რომ პატიმრის ნახვის შესაძლებლობა ყოველდღე ქონდეს. Ექიმთა კონსილიუმი, რომელმაც მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე უნდა იმსჯელოს, ციხეში შესვლას სამშაბათს გეგმავს. Ექს-პრეზიდენტი საქართველოში 8 წლის შემდეგ დაბრუნდა. Როგორ აფასებენ სააკაშვილის გამოჩენას არჩევნებამდე ერთი დღით ადრე? Ახალციხეში მოსახლეობა ვკითხეთ. Ადგილობრივების ნაწილი ამბობს, რომ მესამე პრეზიდენტი სამართლიანად ისჯება. Ნაწილს კი მიაჩნია, რომ ის პოლიტპატიმარია. Минда რომ მშვიდობით გამოვიდეს, რატო უნდა მოკვდეს ახალგაზრდა კაც. Მაგრამ თავიდან შვილო საქართველო გააღვიძა, შიერები ვიყავით, წურვალები, შუქი ჩვენ არ ქონდა, პური ჩვენ არ ქონდა, სალიარკა ჩვენ არ ქონდა, რა დღეში ვიყავით, რატო ენდურიან კი თუ რამე დანაშაული მიუძღვის. Кайц гайхсенос халхма. Мивесалмеби батон президент Михаил Саакашвилс ромис мудмиви президенти ყოფილიყო საქართველოსი. Ციხეში ნამდვილად არ უნდა იჯდეს. Ციხეს დავანგრევ. Იქ ჩავალ. Лаврен Саакашвили вот так жили люди, нормальные и дружные. Пусть вернётся. Мы ждём его. Работа был, деньги был, всё был. А сейчас что? Голод, холод. Все дороже, дороже, дороже. Политпати Мария, Путиница да Иванишвили, да Коцбанди. Сакартвело ту гаашина, Михаил Саакашвили ма гаашина. Рабати.
ახალციხე საერთოდ არანინ არ იწოდა სად იყო. რაბათი გაშენდა და გაიგეს რომ ახალციხეა. თავისი ნებასურვილი იყო, რა ვიცი, მე მაგ საქმე პოლიტიკაში არ ვერევი საერთოდ. ვასილია გედან. კაი ადგილზეა. შეფასებელმა შეაფასა. ხები თუ იჯდნენ ეგაც უნდა იჯდეს. რატო და დანაშაულები მიუძღვის? როულად უნდა ჩამოსულიყო, როცა საჭირო იყო. ეხლა ამ პერიოდში მაგალითად ისეთი დევნა მაღაზე და სიძულვილი გამოხატა აი ამ თავრობამ. გასამართლებულია ეგ და არავითარი გასამართლება აღარ უნდა. ადრე უნდა ჩამოსულიყო. თუ კი უნდა და დაენა ეხლა არჩევნები დრო შეიძლება და ჩამოსულა. აზრი არ ქონა. თავის დროზე მართლა გვანახა ცხოვრება რო იტყვიან. ბოლოს კი აირია უკვე და კლანები ჩამოყალიბდა საქართველოში, მაგრამ შეცდომა ყველასა. სოფლიო დონის პოლიტიკოსია, მაგის ციხეში გაჩერება არ შეიძლება. მით უმეტეს საქართველოს ციხეში. ალბათ უნდა ჩამოსულიყო. არ ვარ რა ეხლა დაინტერესებული მაგის თემაზე პოლიტიკურ აპარატში. ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება მიიღო. ნახოთ რას მოუტანს ქვეყანას. გააჩნია ვინაჯობებს სამკატათა გუბანას თამაში და იმის მიხედვით ნახოთ რა შეცვლის. საქართველოში 9 კილოგრამი პურვის ფასი 1 ლარი გახდა. ხორბალსა და შესაბამისად პურ პროდუქტებზე ფასები კიდევ ერთხელ გაიზარდა. პურის გაძვირებით რთულვითარებაში აღმოჩნდნენ როგორც მომხმარებლები, ისე ფქვილის გამყიდველები, რომლებსაც მყიდველთა რაოდენობა მნიშვნელოვნად შეუმცირდათ. პურის მცხოვრებელთა ასოციაციაში დამაიმედებელ პროგნოზს ვერ აკეთებენ და ამბობენ, რომ მსოფლიო ბაზარზე ხორბლის ფასი იანვრიდან კიდევ მოიმატებს. მუშაობთ? გინდა არ გინდა უნდა ვიყიდოთ ამ პური. უპურვოდ შეიძლება ცხოვრება? ამბობენ მწირდებაო. ბარემღაცა დახოცონეს ხალხი და ეგ იქნება. რა უნდა გამძიროთ? მე ეგენი რო ამძირებენ, ესენიც ამძირებენ. მარინა დიასამიძეს ფქვილის 30 კილოგრამიანი ტომარა გაძვირებული დახვდა. საბიტო მომაღაზიაში იგივე რაოდენობის ფქვილში 2 დღის წინ 3 ლარ ნახევრით ნაკლები გადაიხადა. ამის გამო მომხმარებელი სახლში ხელცარიელი წავიდა. გაძვირება პირველი პურია საარსებო საშუალება და საკმაოდ მომატებული აქვს ფასი. უმაღლეს ვერ შევწდებით და საშუალოს ყიდულობთ ხოლმე. 50-ათად მიყიდია და მას მერე მომატებულია. ქურში 70-80 ლარი რომ მიგცეთ, ერთინავი არსებობთ. პენსია ჩვენ არ აგვაქვს და ხელფასი ჩვენ არ აგვაქვს და არაფერ წელს მით უმეტეს ყველაფერი გაყინა. საშინელი შიმშილობაა გამოცხადებული. დაქცევაში მეტყვარ, ჩვენო რა უნდა მოაკრდეს, რომ საცხარ ხალხმა იცხოვრო და იარსებოს. ნედლეულზე ფასის მატება ძირითადად სოფლის მოსახლეობაზე იმოქმედა, რადგან ისინი ფქულს ტომრებით ყიდულობენ და პურს დავადაცხობენ. მოგვიანებით გაძვირება აისახა პურ პროდუქტებზეც. ჭირებულ პერიოდში მარტო პურს ყიდულ, მარტო პურს ჭამენ. მეზობელი, რომელსაც ოჯახში 4-სულიან ოჯახია და ერთი პურნახევარი, ორი პური მოქონდა და ჩებოდა პური და ბოდიშვიხდი ძაღლი რო ყავს ეზოში და იმისთვის ქონდა, დღეს აღარაა. აღარ არის პური, აღარ ჩებათ. თუ შემოგვაქვს რუსეთიდან 80%, რატო უნდა შემოვიტანოთ 80? შემოვიტანოთ 50% და შემოვიტანოთ ამერიკიდან, კანადიდან, ყაზახეთთან დავდოთ რაღაცა ხელშეკრულების სხვა სახელმწიფოებიდან შემოვიდეს ეს ხორბალი. კონკურენცია უნარიანი იქნება და მე მგონი რომ უფრო ეფიც იქნება. რუსულ რიმაზე ვარ თუ არ დამოკიდებული, რატო არ გაგიმძვირებს? ხალხი არავინ არ მოდის, გაჭირვებული თუ მოვიდა ეგ არის ვიღაც. ვისაც უნდა ახლა გაჭირვებით რაღაცას გაყიდის და მოდის ყიდულობს, მაგრამ ვალათ უფრო მეტი მე აქვს, არც აქვს ახსარი არაფერი რომ აიღო. 92 ლარზე ავიდა უმაღლეს. 70 ღირდა, 65 ღირდა. ხორბალი ჩვენ არ გაგვაჩნია საქართველოს, რუსეთიდან ჯვირად შემოდის. მომხმარებლებთან ერთად ფასის ზრდის გამო რთულ ვითარებაში აღმოჩნდნენ ადგილობრივი მეწარმეები, რომლებიც ფქულს ყიდიან. მათი თქმით, ბოლო ერთ თვეში დაახლოებით 7 ლარით გაზრდილმა ფასმა მომხმარებელთა რაოდენობა საგრძნობლად შეამცირა. დღეს მყიდველს ყველაზე დაბალი ხარისხის 50 კილოგრამიანი ფქვილის შეძენა 53 ლარად შეუძლია, ხოლო ყველაზე მაღალი ხარისხის ფქვილის ფასი 92 ლარი გახდა. რამდენიმე მომხმარებელმა იკითხა რომ ხომ არ გაძვირებულა თქვენთან პური, იგივე ფასი აქვს თუ არა. ფასი იგივე აქვს ჯერჯერობით. მიუხედავად იმისა რომ ფილმა მოიმატა, ჯერ ფასი არ შეგვიცვლია ჩვენ. თუ უფრო გავძვირდა შესაძლებელია რომ წონაც მოაკლდეს. ფქვილის ფასი გაიზარდა, თუმცა ახალციხეში საცხობების ნაწილში ფასის შენარჩუნებას ახერხებენ. ნაწილს კი პურის 10 თეთრით გაძვირება მოუწია. როდემდე შეძლებენ საცხობები რომ ფქვილის ღირებულების ზრდა პურზე არ აისახოს, ჯერ არ იციან. ვარაუდობენ რომ ფქვილის გაძვირების შემთხვევაში პურის წონის შემცირება მოუწევთ.
Кулса да шесабамисад пур продуктебзе пасис зрдам соплиоши хорблис мосавлис симцилем ганапироба. Амбобен пурис мцхоболта ассоциациаши. Тавждомаре Малхас Долидзе ганмартавс, ром соплио биржебзе Америкаши, Сапрангетса да Русечи хорблис магали паси дафиксирда. Эрти тона недлеули $300 игерс. Амис гарда пурс адзуребс шепутвариси валдебулебат сацхобебс коронавирусис превенциис гамо даэгисрад. Малхас Долидзе амбобс, ром друа сакартвелом адгилобривит армоебис ганвитарибазе изрунос. Нахвар килограммиани пуристона отхмотдати тетриден эртларам демергаобс. Пуризм цхоболта ассоциациаши вараудобером кулзе паси ахалзламде агармо имадебс. Соплис меурнеобис саминистроши ки ганмартаверам сакартвелос хорблис 2-3-твис мараги акс. Сахалтипо программа, ромелиц мецармеебс асубсидиребда агар гагрзелдеба. Рад шехеба пкуилис пас саминистроши амбоберам мас базари арегулирэбс. Схвадасхва момцодеблебма ки тавад унда моцебнон гзеби, ту сад шейдзинон ияпат хорбали. Ахалцихеши халхбравали корцилис гамо ресторан Иверияс администрация да аджаримес изолациеса да карантинис цесебис дарвева 2000 лариан джаримас итвалисцинебс. Ресторнис менеджери Мамука Туташвили амбобс, ром садгесасцавло супреби схва ресторнебши имартеба, амитом сурвелебс ассоциациани корцилис гадагдазе тавадац датанхвда. Корцилис мимдинареобис дрос 17 октомберс дацесебулебаши самартел дамцველები шевиднен да 2000 лариани джарима дауцერეს. Мамука Туташвили амбобс, ром джаримас гадаехтис мушаоба скидс эсэбис тасвит гаагрзелебс. Изолациеса да карантинис цесебис дарღვევისთვის კვების რამდენი ობიექტი ახალციხეში დაჯარიმებული, ამის გარკვევას შრომის ინსპექციაში ვცდილობთ. Თუმცა ჯანდაცვის სამინისტროსა და ბექაფერაძის უწყებაში ჩვენს სატელეფონო ზარებსა და მოკლე ტექსტურ შეტყობინებებს არ უპასუხეს. Ахалцихеши ნინოწმინდასა და ახალქალაქში ეთნიკურად სომეხ მოსახლეობას COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინის შესახებ ქართულ სომხურ ენებზე მომზადებული ბროშურები დაურიგეს. Иммунизациის შესახებ ინფორმაცია სოფელ წყურთის მოსახლეობას სამხარეო ადმინისტრაციისა და ახალციხის მერიის წარმომადგენლებმა მიაწოდეს. მერის მოადგილე რუბენ კარაპეტიანმა მზადყოფნა გამოთქვა, რომ საჭიროების შემთხვევაში მოქალაქეების ამცრელ პუნქტებამდე ტრანსპორტირებას თავად მოახდენენ. Ჩვენ გავაცანეთ, რომ როგორ მნიშვნელოვანია აცრები. Ერთადერთი გამოსავალია დღეის მდგომარეობით, რომ აიცრან ჩვენი მოსახლეობა, მათ მივაწოდეთ, მივეცით ბროშურები, იქ წერია მათ გასაგებენაზე. Ჩემი თხოვნა იქნება კიდევ ერთხელ, რომ მიაქციონ ყურადღება, რომ დღესდღეობით თუ ყველა ვიქნებით აცრილები, შესაბამისად დაცულები ვიქნებით.
Коронавирусის შემთხვევების მატების გამო სამცხე ჯავახეთში სკოლები და ბაღები სრულად ან ნაწილობრივ დისტანციურ სწავლებაზე გადავიდნენ. Სამხარეო ადმინისტრაციის ინფორმაციით ონლაინ სწავლობენ ადიგენის მუნიციპალიტეტში. Даба Абастумнис, Соплебис Абастумнис და Лелованის საჯარო სკოლები, ასპინძაში Соплебис Ნიჯგორის, Дамалис ნაქალაქევის და დაბის სკოლები, Ბორჯომის მესამე, მეოთხე და მეექვსე, ასევე დაბა წაღვერის სკოლები, ნინოწმინდის სოფელ განძის სკოლა, ახალციხეში ქალაქის პირველი, მეორე, მეხუთე და მეექვსე სკოლები, Соплебис Минадзис, Тремланის Садзелис Свири Сколеби, Калак Ахалкалакши Ирвели Меоре Месаме Меотхе да Мехуте Сколеби, Соплебис Сулдис Маджатис Вареванис Аластанис Вачианис Абулис Саджаро Сколеби. Рад შეეხება სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებათა გაერთიანებებს დისტანციურ სწავლებაზე. ადიგენში სოფელ ლელოვნის საბავშვო ბაღი, ბორჯომში ქალაქის პირველი ბაგაბაღი, ახალქალაქში სოფლების სულდისა და ვაჩიანის, ასევე ქალაქის მეორე საბავშვო ბაღი, ახალციხეში ქალაქის მესამე, მეექვსე და პირველი ბაგაბაღი, ასევე პირველი ბაღი, ვალეს პირველი ბაღი. Момавали წრიდან ветеранებისთვის ყოველთვიური 22 ლარიანი დანამატი 5 ჯერ გაიზრდება. Ეს განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა 17 ოქტომბერს ветеранების დღეზე გააკეთა. Თარიღი აღნიშნეს ახალციხეში. Ადგილობრივი ветеранები, თვითმართველობის წარმომადგენლები და მოქალაქეები ქალაქის ცენტრალურ პარკში გმირთა მემორიალთან შეიკრიბნენ. Მემორიალი ყვავილებით და გვირგვინებით შეამკეს. Გაიხსნეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული მებრძოლები და წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს მათ ხსოვნას. Ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიის სოციალური პროგრამის ფარგლებში მუნიციპალიტეტის მასშტაბით მცხოვრებ 12 ვეტერანს, რომლებსაც მინიჭებული აქვთ მკვეთრად და მნიშვნელოვნად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსი, მერიისგან ფულადი დახმარება ჩაერიცხება. Ვეტერანთა დღე საქართველოში 2014 წლის 17 ოქტომბრიდან აღინიშნება. Საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების 2479 ახალი დადასტურებული შემთხვევა გამოვლინდა. Ბოლო დღეღამის განმავლობაში გარდაიცვალა კიდევ 42 პაციენტი. Ახალი ინფიცირებულებიდან 40 სამცხე ჯავახეთში დაფიქსირდა. Აქედან ადიგენში 5, ახალციხეში 15, ასპინძაში 5, ახალქალაქში 11, ბორჯომში 3 და ნინოწმინდაში 1. სამცხე ჯავახეთში ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 11428 გახდა. Რეგიონის COVID კლინიკებში 155 პაციენტი მკურნალობს. Ერთ დღეში გამოჯამთელდა 62 პაციენტი და სულ გამოჯამთელებულთა რაოდენობაა 11124. თვითიზოლაციაში იმყოფება 1099 პირი. Акедан Адигени, Ассамозда Тертмети, Аспинза, Асекуси, Ахалцихе, Асормозда Эрти, Ахалкалаки, Сама Сотхмозда Руам, Борджоми, Асозда Трамети, Ниноцминда Ормозда Тхутмети Пири. Регионში ვირუსით გარდაიცვალა 115 პაციენტი, ერთ დღეში აიცრა 113 მოქალაქე, სულ რეგიონებში ჩატარებული აცრების რაოდენობა 16200. Გამოშვების დასასრულს ამინდის პროგნოზის დროა. Საქართველოს რაიონების ნაწილში ღრუბლიანი და ნალექიანი ამინდი იქნება. Синоптиკოსები 19 ოქტომბერს ახალციხეში დღისით მაქსიმალურ ტემპერატურას 15 გრადუს, ღამით კი 10 გრადუს ელიან. ბორჯომში ძლიერ წვიმასა და 15 გრადუს ვარაუდობენ. ასპინძაში კი ნაწილობრივი ღრუბლიანობა და 14 გრადუსი იქნება. წვიმა და 13 გრადუსია მოსალოდნელი ადიგენში. Რაც შეეხება ჯავახეთს, აქ უნალექო ამინდია მოსალოდნელი. Ახალქალაქში ხვალ ღამით 11-სა და დღისით 18 გრადუს ელიან. Холо ნინოწმინდაში ღამით 11-სა და დღისით 17 გრადუს ვარაუდობენ. Წვიმიანი ამინდია რეგიონის კურორტებზეც. Აბასთუმანში დღისით მაქსიმალური ტემპერატურა 13 გრადუსი დაფიქსირდება, ხოლო ბაკურიანში 10 გრადუსი. Რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ღრუბლიანი დღე იქნება. ჰაერი 19 გრადუსამდე გათბება. დღეისათვის სულ ეს იყო ჩვენ ერთმანეთს კვლავ ოთხშაბათს შეხვდები. Სტუდიაში სირუშა ანტონიანი მუშაობდა. Მადლობა რომ გვიყურეთ, ნახვამდის. We'll be right back.